ეს არის თეკლას ავლადიდება. სათამაშო რომ ლამაზი იყოს, ზოგიერთი არაკეთილსინდისიერი მწარმოებელი ტოქსიკურ ნივთიერებებს უმატებს. იგივე პრობლემებია საბავშვო კოსმეტიკაშიც. მაგალითად, ტყვია პროდუქციას მომხიბვლელ შეფერილობას აძლევს, თუმცა ტოქსიკოლოგები ამბობენ, რომ ბავშვის ორგანიზმში მოხვედრილმა და დაგროვებულმა ტყვიამ შეიძლება გამოიწვიოს ნერვული სისტემის დაზიანება, აღგზნებადობა, შემეცნების უნარის დაქვეითება, მოკლედ ბევრი ძალიან ცუდი რამ. ჩემ შვილებში ეს არის ყველაზე მეტად პრანჭია. თუმცა ამ შემთხვევაში არ მეშინია, იმიტომ რომ ეს ნაკრები მამიდამ გამოუგზავნა და ევროკავშირის სტანდარტებს აბსოლუტურად აკმაყოფილებს. განსაკუთრებით ამ ბეჭდების ნაკრების მეშინია. ეს მართალია, ეხლა შემადგენლობით დიდად საშიში არ არის, თუმცა თავისუფლად შეიძლება ისეთი მცირე ზომის არის ბავშვმა პირში ჩაიდოს და გადასცდეს, თუმცა საბედნიეროდ ასეთი შემთხვევა არ გვქონია. ზოგჯერ საჩუქრად იღებს ნაკრებს, რომელიც საქართველოშია ნაყიდი და მაგ შემთხვევაში ვერ ვიქნები დარწმუნებული, რომ შესაბამის სტანდარტებს აკმაყოფილებს.